Октомберში წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონე 0.5%-ით არის გაზრდილი. წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით კი ნაკლებია 0.2%-ით. ფასები 0.7%-ით გაზრდილია სრულსაცა და უალკოჰოლო სასმელებზე. ფასების ზრდა დაფიქსირდა შაქრის, ჯემის და სხვა ტკბილეულის ჯგუფებზე 5.3%-ით. ასევე რძის, ყველისა და კვერცხის ჯგუფებზე 3%-ით, 1.8%-ით მოიმატა ფასებმა ბოსტნეულისა და ბაღჩეულის ქვეჯგუფებზე. ამასთან ფასები შემცირდა ხილისა და ყურძნის ქვეჯგუფებზე 9.6%-ით.